რა უფლებამოსილებით არის აღჭურვილი პრეზიდენტი და როგორი უნდა იყოს ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირი? ნახეთ დაბა ლაითურის მოსახლეობის მოსაზრებები და სურვილები ჩვენ სიუჟეტში, რომელიც პროექტის გააზიარეს შენი სოფლის რეალური ამბების ფარგლებში მომზადდა. იცით თუ არა რა მოვალეობა აქვს პრეზიდენტს? თქვა უნდა ვიცი, მაგრამ ახლა დიდ პრეზიდენტს არაფერი მოვალეობა არ აქვს. ყველა უფლება ჩამორთმეულია. მოვალეობაა ისა ამისთვის, რომ იზრუნოს ჯერ ერთი ხალხზე, მერე პარლამენტს მიაქციოს მეტი ყურადღება, გადაწყვიტოს, კანონები შეარჩიოს, მის ხელშია მსჯავრდებულთა განთავისუფლება. ბევრი რამეა გასაკეთებელი, თუ მისცემენ ამის უფლებას, რა თქმა უნდა. საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობა იყოს შუამავალი პარლამენტსა და მთავრობას შორის და ასევე მას აქვს მთავარსარდლის ფუნქცია. საგარეო პოლიტიკას უნდა მართავდეს ძირითადში უნდა ატარებდეს შეხვედრებს რაიონის რესპუბლიკის აუცილებლად. აქვს ყველაზე მთავარი უფლება კიდე მას, რასაც შეწყალების უფლება ქვედა ლექს. დარწმუნებულია ეს ყოველთვის უნდა ქონდეს საქართველოს პრეზიდენტს. ვიცი რომ აქვს ყველაფერზე ვეტოს უფლება, მაგრამ თუკი საპარლამენტო უმრავლესობა უმრავლესობის ხელშია, ყოველთვის ძლიერ ხოლმე მაგვეტოს. პრეზიდენტს ის მოვალეობა აკისრია, რომ ხალხმა თუ აირჩია, შეასრულოს ირასაც დაპირდება ბოლომდე და მიხედოს ხალხს. როგორ პრეზიდენტს ისურვებდით საქართველოს მართველად? ისურვებდი ხალხის მოყვარულს, განათლებულს, ეროდირებულს, რა თქმა უნდა ცნობილს, ხალხის გასაჭირს როგორ თამიეტანს და იქნება ხალხის გვერდით, ყველა სურვილს რომ გაითვალისწინებს, რა ყველა სურვილს ვერ გაითვალისწინებს, რა თქმა უნდა, მაგრამ კანონის შესაბამისად რომ მოქმედეს ეს პრეზიდენტს ველოდები. პრეზიდენტი საქართველოს სურს იყოს განათლებული, უპარტიო და ხალხში მზრუნავი. პირველ რიგში სამართლიანი, განათლებული, ხალხს რო ყურადღებას მიაქცევს და თუ რამე დაპირდა რო შეასრულოს, თუ იცის რომ არ გაკეთება, მასე ნუ ითვლის. საქართველოში პრეზიდენტად ისურვებდი ქართულს, რომელიც საქართველოში დაბადებულს, ქართული ენის კარგად მცოდნეს, მართებული მეტყველების მცოდნეს და ადამიანს, რომელიც საკუთარი თავისთვის კი არა რომ მას რა უნდა, არამედ ხალხს რა უნდა, აი ამას რომ გაიზიაროს და გააკეთებს. როგორ პრეზიდენტს ვისურვებდი საქართველოს მართველად? ალბათ დამოუკიდებელს, ყველანაირი პოლიტიკური ძალიდან მიუკერძოებელს, რომელიც იქნება ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ თავისი სამშობლო საქართველოს კეთილდღეობაზე, დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაზე და რაც მთავარია, აი ის ხალხი, რომელიც 24 საათი ფიქრობს, რითი გამოკვებოს ოჯახი, როგორ არჩინოს ისინი, აი ეს ყველაფერი, აი ეს ყველაფერი, ეს პრობლემა მოცული ქონდეს ამ ხალხს. ჩემეზე საქართველოს პრეზიდენტი იყოს ისეთი ადამიანი, რომელიც შეძლებს საქართველოს გაერთიანებას.